Dizaynerma John Richmond'ma ki Milan'ın yöretes 2012 წლის შემოდგომაზე ამ თრის კოლექციის ჩვენება გამართა. Tanze Mumbigari დღავისა და პეწვის დეტალებით გაფორმებული 60 დიზაინერი შეეცადა ქალის სიუეტი უფრო მკვეთრად წარმოეჩინა. Დღავსა და პეწვთან ერთად მან ოქროსფერი, ბრინჯაოსფერი და შავი მეტალის მინი დეტალებს გამოიყენა. კოლექციაში ასევე დომინირებს შავისა და თეთრის მუქი შინდისფერისა და მწვანე ფერების კომბინაციაც. მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი, ჩანთები და სხვა აქსესუარი ასევე Richmond'ის კოლექციის ნაწილი გახლდათ. Thank you.